საქართველოში მომხდარი მოვლენები ადასტურებს, რომ კავკასიის რეგიონში აფეთქება ნებისმიერ დროს არის მოსალოდნელი. ამის შესახებ თურქეთის პრეზიდენტმა აბდულა გიულმა ანკარაში განხსნილ საერთაშორისო სტრატეგიული კვლევების ცენტრში სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. საქართველოში მომხდარი მოვლენები გვაჩვენებს, რომ გაყინული კონფლიქტები ამ რეგიონში შესაძლოა ნებისმიერ დროს აფეთქდეს, აღნიშნა გიულმა. თურქეთის პრეზიდენტმა ყურადღება გაამახვილა იმ გარემოებაზეც, რომ გასული წლის აგვისტოში უდიდესი შესაძლებლობა იყო უფრო მასშტაბური ტრაგედია მომხდარიყო. რუსეთ-საქართველოს ომის დროს სრულად რომ არ გამოყენებულიყო მონტრეს ხელშეკრულება ბოსფორისა და დარდანელის გამოყენების წესების თაობაზე და იქ მსხვილი სამხედრო გემების შესულიყვნენ, მაშინ უდიდესი ტრაგედია მოხდებოდა, ამბობს თურქეთის პრეზიდენტი. მისივე თქმით, მთიანი ყარაბაღის კონფლიქტთან დაკავშირებით განსხვავებული მოსაზრებები არსებობს, თუმცა არავის ეპარება ეჭვი იმაში, რომ ოკუპირებული ტერიტორიები აზერბაიჯანს ეკუთვნის. ამ საკითხში სომხეთის ნებისმიერი პრეტენზია არ წარმოადგენს გახილვის თემას. ამ თვალსაზრისიდან გამომდინარე მჯერა, რომ აუცილებელია საკითხზე მსჯელობის ინტენსიფიკაცია, პირველ რიგში ოკუპირებული ტერიტორიების გასათავისუფლებლად, რაც გაამარტივებს რეგიონში სხვა მრავალი პრობლემის გადაწყვეტას, განაცხადა თურქეთის პრეზიდენტმა.